Georgian Dance News Chubinagi presents. Ese día,
καταρχάς κονσέρτες να δούλω θα δώσω του Ιδία Σαμβέδης να γραβάρει σε κατσέμι σε πασέμι καταλόγητε σε σέρο σύρα χαντσέμι σε κονσέρτες να δούλω θα δώσω του Ιδία Σαμβέδης να γραβάρει σε Μάλλη, Κάσμας, σόλοι, τόλοι, και με όλοι, είσαι τι λόγο. Από εδώ θα έρθω στην Ελλάδα, άκουσα, με σειρά, είσαι τόλοι, άρα, δεν θα βάλε τα άμπτα. Βίρα, βάλε τα άμπτα. Πήρε, που να είμαι στο γράμμα, δεν θα τα πω, τι δέσαι. Άγια μας, δεν θα έρθω στην χαρά σήμερα, σε χαρά σήμερα, σε τα, να κάνουμε μας γάμι στην τρέγκο. Άγια, τι κάνουμε την χαρά. Σε τα νέα, για την χαρά. Αμήντον, βέβαια, να μάθει τίποτα από τα βρεζάκια. Ήμ, σκουίλη, σουάρτζι, σι, άκρη, μόμζα, δεν σου πάσε το ασυλά, ουσιά, με επισημεύσει, να μάθει να είναι το πρώτο, θα σου κρατά με τη σέστα, δεν μου πα, πάσε το ασυλά, και η πλαστική γκάουσα, και η πραγματικά, κάξι, σα λέω. Άξο τα πλαστικό, η τσέπα, έστε, άξο τα μικρό, με όλη την πέμπτη, ο ασυλία. Κόμιτα, γράτσε, δουλή, κάμιτα, γράσιμιτα, τα, α σε σέντε, α σε Εχάσουμε με τα παράγκα. Είναι ρόλο. Κάψα με. Σε ικανία, ούτε σιτσούμε, ούτε αγγλικό,
para pensar no meu que não dá. Ramis o sudro vek e rala. Tu vas dans l'air, tu vas dans l'air.
ხულადავა და მეორე ძველს ვეძახით ძველი ძველ ქართულს ვეძახით რომელიც მე როგორც ვიცი ჯანოს ჯანოდან გადმოცემი ჯანო აცეკებდა პირდაპირ მისრიალებს ძველი ქართული პირდაპირ მისრიალებს მეორე ქართული ეხლა ერთი ისა ძველი ქართული ვარიანტი მაგრამ ფეხი, წვილის კუნთი, ყველაფერი უნდა ჯდებოდეს
ერთმანეთში ეს აზიური რაცვია, ძაღლ უნდა ჩანდეს იმ აზიურში და მაშინ არის კარგი, ხო? გასმა ჩანს, დავლა ჩანს, ეს ყველაფერი შერწმული ერთმანეთში. ჩოხა, ხა, ისე უნდა მოიგო ჩოხა, რომ ქამარი არ უნდა გიჭერდეს ტანზე, მაგრამ ისეთი დავარჯიშები უნდა იყო, რომ თუ ქამარი ძალიან კარგ მოჭერდეს, სუნთქვას გიშლის. ამას ვეღარ დაკარჩვ, თუ არის სუნთქე, გამორწულია, ხო? რამდენი უნდა გაკარჩვ, სუნთქე. მაგრამ ისეთ კარგ უნდა იყოს ის ჩოხა შენ ტანზე, რომ ქამარი თითქოს გაწყვეტაზე გაქ, მაგრამ არა, ჩოხა უფრო მომჟდარი კარგად და ნაოჭები არ ქონდეს ესეთი რამ, ხო? ეს და ქამარი ისე. შემდეგ თვითონ კლავის აწევა მხარი. ხა ვინახე ჩოხო? ამ დღეს გინდა ის ვინახეო, აი ესეთი კლავი, ხო? პირიქით, როდესაც ეს მხარი დაბლა და დაწეულია და ერთნაირად არის ორივე ხელი და შეწვრიდეროს და ასე შემდეგ, ანუ ვიზუალურად ცუდა, იყოს თვითონ პიროვნება. როგორც ქალი, როინცე, კაცი ხლა, როდესაც ქალი ძალიან კარგია, კაცი მაინც ესწრებიო კარგი იყო, რა თვით იყო ცოტა გამოსწორდებ სხვა, უფრო ისე ესწრები, ხო რაღაც, უფრო რაღაცნაირად გააკეთებ, მაგრამ თუ კარგი ხარ, კიდე უფრო კარგად ესწრებ, ეს ესე. დანარჩენი რა არის, რა კიდე ვიდეო არჩენი, აბა, დოშუტა. ну, ახლა როგორც ზარი ზახის დიდი მნიშვნელობა ქალბატონის გამოსვლას, გამოჩენას სცენაზე და აქ მინდა ისე გამოვიდე, რომ ქებასავედი გამომივიდეს, მაგრამ ანუ მოწმეები ვართ ხშირად ყოფილი. მან გამოსვლას უნდა ხაშია. კი, ხო, ეს არის სხვა დავით. ეს იყო ერთ-ერთი ფიშკა. აიქლასკინ ჯურცგლას არ სამიოცას სცენაზე წეყოს მე იქ მიგიგულებული სადაც ზივა იქ მოკლედ ფეხები ჩემი არ შეიძლება იმდენად ჩემში ზის აი ეს სიხვარული ხება რომ მკითხოთ რომელიც ცეკვა უფრო მეტად გიყვარს ხო ჩემთვის ცეკვა ქართული არის მომეთ ყველა ცეკვა ქართულია მაგრამ ცეკვა ქართული ჩემთვის ყველა ყველა ამერიკა იყო და ისა ფილტონის სამხედრო ვიცეკო და ნუძერს ვაფხირებ ნუძერები თუ წალიქეცი ნუ ამხედრო ხო ორჯერ ისე გადაგერმეთი არ წაიცი ორჯერ გადაგერმეთი ისები სამხედრო მაგრამ ისიც რა კი სანამ გავალ სცენაზე ეს სისუსტე მქონდა და სულ ნერვიულობაც ხო ნებისმიერი ისიც სულ რაღაც მეშატირებული დაბრუნდი კიდე და კიდე ნერვიულობა ფიგურიჩი გასწვით მე ყოველთვის ნერვიულობ და ეს არის პროფესიონალიზმი ესე იგი როგორც კი გავიდოდი და დავდგებოდი იქ მომეხსნებოდა სულ ყველაფერი დიდი ნერვიულობა ზოგი არის რომ დადგება და უხურებს აბა იქ პარტიაში ტაქსიანი საერთოდ საერთოდ ვერ არის ვერ მარტო საერთოდ ქედავ მარტობის ჩვენს მარტობის ეცეკდე და ელაპარაკეთია იქ ფარლეები როგორ და რანაირად უნდა შეასრულო ცეკვა და როგორ ჩაიგეს ეს ცეკვა ახლა მე ნუძარის დიდი მადლობელი ვარ ვიცად დიდი როლი თამაშე მე თუ მივახციე ცეკვა ქართული ცეკვა ისე როგორც საჭიროა ეს ბევრი ნუძარის დასაფურება ჩემი ის დასაფურება პარტიოს ძალიან დიდი მნიშვნელობა მინდა გიხარ სულარ არის საჭირო რომ სცენაზე იმაყარო. თაყარია შეხედე და მიიღდე, რომ იცი რა, ცხლამის მერე ეს უნდა გავაკეთო, ის უნდა გავაკეთო და მოკლედ ყველაფერს ვახსოვდი აი ამ ქართულ ცეკვაში. ხო და აი ჩემი გამოსვლა და აი დადგო მამა დიდი მნიშვნელობა, რომ დავდგებოდი, დავდგებოდა ნერვიულობა და ყველაფერი. და როგორ გამოსვლა ცეკვა. გამოსავალი ასე დავდგებოდი და ვიდეო იქამდე თავი მარჯვნივ ჰქონდა იქამდე ვიდეო სანამ ნუგზარი მოვიდოდა უკან წა
Thank you.
Se uno ci ha detto
dajte, vi od kontra. Thank you.
Hai, bunu hai se, ma va lo alla gasos. Hai, o ce ne fai? Miuș, miuș. Vedi? E tanta sută. Agate. Che sono masure, che masure. Ma masure. Toleva mio Dio. Thank you.
ფაზაზე. აი, რა მანძილზე ჩერდება დუეტი აქ? იმიტომ რომ ეხლა დაახშირათ არის ლამის ჩუბს უკავენ ერთმანეთს. აი, ისე როგორ ჩასდება ხოლმე. აი, ესე ხდება ხოლმე. მაგას ხერხვა. კი, კი. ესა, 3, 4, ჰე, 1, 2, 3, 4. ანუ ამაზე ახლოს არ ვიდი. აი, ეს რომარიო ბარი აქ ეხლა მე ვეცე ძალიან ძალიან არის ძალიან მე მგონი აქ ძალიან შორს ძალიან არის ირა ცირცეში ანგაჟები ძალიან შორს როცა ხარ შორდა საფრიაკეთში ძალიან ახლოს კიდე ფინურკეთში ამაზე ისეთი შოუები განსაკუთრებული სავარჯიშოები, ტექნიკური სავარჯიშოები გასმისა, აი რა მეთოდით უნდა მივაღწიოთ მაღალ შედეგს? აი რაღაცა კონკრეტული სავარჯიშოები, თქვა და ეს თქვენ გეგარებით ბატონი გოძო მაჟგალაძე, რომელიც იყო გენიოსი ამ სფეროში და თქვენ ისი აღზრდილი ძალები და აი რა ეს მაგობები არსებობს სავარჯიშო, რომ აი ჩვენ მომავალში მოწყალობა კარგად აღდგა. შემდეგ ადგილზე ძალიან ბევრი ძალიან ბევრი იწებ ნერა ძალიან ნერა მე უმატებ და ასე და სხვა ისეთი ვარჯიში რომ გითხარ გასმისთვის ერთადერთი და ფიზიკურად ტექნიკურად ძლიერი ხარდი ელასტიური შემდეგ უკვე აი ამ ვარჯიშებს რომ მოჩები უკასვლა აუშავთ 4 რვა უკასვლაზე ცხლა ზოგადად აღარ გავამახვილებ ყურადღება. მარშევებს ასეთი ქართის, მარი ასეთი კეთება. პირდაპირ მისი ზეგიური ერთიური. მარი მეორე ვარიანტი. ერთ-ორ-სამ. მარი მესამე ვარიანტი. ერთი, ორი, ერთი, ორი. თუ ამას კარგად გააკეთებ, ჩემი აზრით, ამას დარჩანს რა, გაზვიარება. ტექის იატაკზე და ეს გამონტარება რაც შეიძლება ზევიდან გამომიდეს აი ეს პედი აი ესე გამომიდეს. სამივე პირველი ახლა 1-2-1-2 ცოტა მეორე და მესამე შეიძლება რომელსაც კარგად გააკეთებ ის რუსიკომაც გითხრათ ლიტი ვარჯიშობდა და ესე შეიძლება მე ვიდე გისაათობია 1-2-3 უკუსლა და გასმა უნდა გააკეთოთ ძალიან ბევრი. აი წავიდე 4 რვა გასმა. ვიცი. კიდე წავიდე უკავისევე კიდე გასმა. კიდე და შეიძლება ყველამაზე. აკრო გააკეთე 10 ჯერამდე და იგივეს. სცენაზე ერთხელ იქნება ის შედეგი და ის ხარისხი რომელიც საჭირო არის. დომა. პირველი ჩემი ის სწორა. სწორად ვარჯიშობ. უკუსლა და სწორად ვიდიოდები. და აი ეს ეს მომასებია
Gracias.
რავის ესესელაზე უკვე იქ ჩავარდა, ხო? ის რო დაინახე შენ იმას იმდენად აღარ შეაფასე, იმიტომ რომ იქ რაღაცა იყო. აი ერთად როცა ყველაფერი კარგად. დავლაც, გასმაც, ვლაც, როგორსოლო, ბიჭისოლო, ეს ყველაფერი ერთიანობაში როცა მაშინა ჩანს უკვე ეს ლამაზი. ერთ პატარა ნიუანსი ჩავარდნილია, იქ დამთავრებულია კონკურსია და უშენ ის ნიუანსი ჩავარდა და ჩანაცებს ექვსიანს. Я морча, но как ты здесь? Эгрия, ри, эгрия. Ты же не за. А сира, он же реально такой не. Ваши да помни там чедука. Вот под рагаца мозуля, цепит, вот рагаца мозуля, да и зенбути приали да. Ну, раз так это. Ну, да, гамохели, садак стало гамоха. Это хдеба ха. ისე არ გაგიშვებ ხარჯო მომორვა ჩვენო ბაბო ახალი არ ახალი შეფასდეს ახალი დაგეგმილი მაგრამ თქვენება და რატომ სამცეკო ეხლა როგორც მე თქვენ აქ დადეკი ესე გევა კი გადადი იქ გევა ერთი მომენტია რა რომ ესე იგი რომ ასოლოს მომთავებს მინის ვაჟი უკან და იმან და ჩამოიარო და მე მოდა გავყვი ეხლა მითხრა რომ მე რომ ჩამოვივლი შენო გამაცი მე კიდე ჩამოვილიო და კიდე გამაცი რა ასე ვარ მე თუ არა რა მე რა დავა ხოჩი ეს რეფექსიაზე დარბაში რა ჩო და რამიშვილი ცხოვრობს ზის ნიმა და იქია გეთო ხმას არ აქვს და ფერია ხო მე კიდე ალბათ შე ისე მეორე რო ჩამოვილი და უნდა გავყოლო რაცა ვიფიქრე, ვიფიქრე, თავბარი იყო, რა უბრალოდ მეგობრებსაც ვიფიქრე, რაღაც რაღაცა ვიფიქრე რა. და გააკეთო, ვიფიქრე ის რა, მე არ ვცხრე და უთასვე შეიძლება. თუ არ მომიაში კონცერტი. მე შე კონცერტი. კონცერტი. გამოვიდი ახლა ბლა დაამთავრა სულო, გამოვიდი უკან და დავდექი ახლა. გამოვიდა ლატარა, გაუშავა. არნათუნი წამოვიდა ლატარა ცოტა გაგიჯები გავაკეთე. ეხლა მესამე წრეზე მოდი სუფრა, აი არ გავყევი მესამე. გავყევი შეიძლება მე. ისე გავარდა და მე. ეხლა ხორადში გავარდა. მოდი სიჩაულო დოტა. ხარბაში და პრობლემა რა მიშ მოდი და სიცილიის რა. ჯიქური, ჯიქური. ნუ ეს დამაგული ვარ სადღაც ჯიქური შევაგდნე ვარ იქ რომ მე ეხლა გამატარებ ქარწეში. დება სიცილი და გამოვიდეს ხარა. აი ხარ შილო, ამდენი არ მიცინია. ამდენი არ მიცინია. კარგია, აი ეგრე უნდა მაგას. აი ეგრე უნდა მაგას. გადაგამ სიცილი რააც ამარა სამადურად მითხრა მაგრამ შე გამოდიოდა რომ მე ვიყავ ბუჩქის დროში რა ვიყავი მაშინ ბუჩქის დროში იმიტომ რომ ლატავრა იყო ის და მე ვიყავი დაცვე ესე იყო მართალი ეს ბუდეს შეფერი მაგრამ თუ ახლა ხუთი წელი მომდა არ დაგაზა მე არა ისე ვარ თქო რომ რა შეიძლება მე ყოველ ეს კურიოზია და გერმანია ეხლა კიდევ ერთი შეგვიძლია. არის ძალიან კარგი მოედნები სადაც ხარჯები. მაგრამ შეიძლება მარტო პედიატრი სულსა არსებობს ჩავარდე ავარდები არა. მაგრამ როდესაც არის ეს პროგრამები და მოწებავება აი მოედნები შეება ხანდი მოედანზე ხარკადაზე ხარჯები. აი ის ტექნიკა უნდა პრობლემას გამოშარდულიყო. ისე უნდა ის ვეგაიოს რა მიცი რა იამა იყო და ის ჩაფეხი ჩატარა და რაღაც. აი ეს ყველა პირი და ეს ვარჯიში მოძიება. ჩეთი რაღაცები რა. მე მიშია ეს ფაში. მარტო კარგოშია. მე მიშია ეს ფაში რა. ძალიან ესე იგი არის. აი ბატონო სანიკა. აი დავა შემდეგ. ვიცებ ვიზე რა. სოლო მარკი
სრულში არ არის ისე იცოდო ხელით მაგ Georgian Dance News Chubinaji.